Ճանդაცის მინისტრმაიაშვილის ცენტრალურ საავადმყოფოში ახლად გარემოტებული ონკოჰემატოლოგიის გაყოფილება დაათვალიერა და ლეიკემიით დაავადებული ბავშვები მოინახულა. აქ 30 ბავშვი მკურნალობს. კლინიკაში პალატები გარემონტდა და ბავშვებისთვის სპეციალური სათამაშო ოთახი გაკეთდა. ახალ განყოფილებას იტალიურმა კომპანიამ საჩუქრად სპეციალური აპარატიც გადასცა, რომლის მეშვეობითაც დაავადების ქვეტიპის დადგენა ხდება. დღეს ჯანდაცვის მინისტრმა ახალშობილთა ინტენსიური თერაპიის განყოფილების სარეაბილიტაციო სამუშაოებით დაათვალიერა, რომელიც სექტემბრის ბოლოდან ამუშავდება. Ყველაფერი რომ რაც შეიძლება ეფექტური იყოს ეს კურნალობა. ძალიან სასიამოვნო ფაქტი მოხდა, ჩვენ გადმოვედით ახალ გარემონტებულ ევროპული სტანდარტების განყოფილებაში და მოგვეცა საშუალება, რომ ინფრასტრუქტურაც მიგვეყვანა იმ დონემდე, რაც მიღებულია საერთოდ ონკოგემატოლოგიური პაციენტების მკურნალობაში. სამინისტროს დიდი მხარდაჭერით, რომელმაც გადმოგვცა შესაბამისი აპარატურა და რა თქმა უნდა დაგვეხმარა ამ ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელებაში, საქართველოში შეიქმნა ერთ-ერთი უდიდესი ცენტრი, რომელიც მომსახურება ჩვილ ბავშვებს ამ შემთხვევაში. აქ აღარ გვექნება ის პრობლემები, რომელიც წარსულში იყო, აღარ გვექნება ადგილების პრობლემები, აღარ გვექნება სერვისის მიწოდების პრობლემები.